Quella per i mogatuot o ma da come ta smuli. Raio? Sara! Raio! Ჩემი ეს თლევანიკოს არ უნდა მოძღვებია, ჩვენ ჯდა ასეთი ხორობა არ უნდა ეკადრებია. დიდი ხნის მეგობრები ვართ ყველა. არ უნდა ეკადრებია ეს ჩვენთვის. კი რა, მართალი ხარ, მართლა არ უნდა ეკადრებია და მე ჩვენს გადავხადოთ რაიმე სამაგიერო. ისე სამაგიეროს გადახდა შევაპირებთ სამს დაელოდოთ. სანდროს რატო? კარგი უხმობა ვაფიქრებ სამაგიეროს გადახდა. კი, იცით, მაგრამ კარგი ხორობები. ხო, დავენოთ გაში. უი, ხო, ათუბა შეჭვენებ და მირეკარო, დღეს ვერ მოვალ, რაკმე გამომიჩდაო. უი, ათუბას რა მახსენდა? მაგ იღებდა ერთ კონცერტში მონაწილეობას. ეცვა გლის ფორმა. ის რომ თხოვოთ ათუკას, ან რამე შევაშინოთ, ან სანდრო მოიფიქრებს კიდე რამეს. ლოგიში მივახდეთ, ან სანდრო რასაც იწვის ის გადაკეთოთ. კი, კი, კარგია, კარგია, ძალიან. ძალიან კაიგი. სანდროს დავალოთ. ჰე, კარგი აღდია ძალიან. ხო, კი, საერთოდ მე. მეც მომწონს და ველოდოთ სანდროს. ავთუკასაც ვუთხრათ, მომიდა რაღაც გლის ფორმას და კარგი. კარგი შევაშინოთ. კი ბატონო, ახლა წავიდეთ თუ რამე გაქვთ სახში შესაშინებელი. წამოიღეთ და რამდენიმე დღეში სანდროს და ველოდოთ და ისვაში შევაშინოთ. კარგი, მაგრამ ახლა ხარ. აი, აი.